ეს უნდა მიიღოს თუ არა სტატუსი რეგიონალური ენა სამცხე-ჯავახეთში? არა. საქართველოს ნაწილი არის და ვანგიტო. ჩემი საზით არ უნდა მიიღოს. სამცხე-ჯავახეთი საქართველოა და ამიტომ იქ რეგიონალური ენის სტატუსი უნდა იყოს ქართული. მაგ უნდა ვეცადოთ ჩვენ რომ რაც შეიძლება შევაყაროთ და გავაძლიეროთ ქართული ენის სწავლება იქ და სომხური ენა ისედაც იციან და რეგიონალური სტატუსი მე მგონი არ უნდა მიიღოს. არ უნდა მიიღოს რა თქმა უნდა. რატო და იმიტომ საქართველოს ცხოვრობი ჯესოს? თავს შევიკავებ. ფიქრობ რომ რატომაც არ უნდა გახდეს და რატომ უნდა გახდეს? იმიტომ რომ მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ფაქტიურად ამენოვანია და მე ფიქრობ მათთვის უფრო უკეთესი თორემ. და სეპარატიზმს ეს არ გააღვივებს უფრო? რატომ უნდა გააღვიოს? საქართველო ყოველთვის ცნობილი იყო ტოლერანტობით და ერთმანეთს გატანით და რატომ უნდა გააღვიოს? თუ მიენიჭება მაშინ რეგიონალური სტატუსი ქართულ ენას ისეთი სიძლი, ანუ მის სიძლიერეს რეგიონში მიენიჭება ძალიან დიდი სის, ანუ დასუსტდება და ეს იქნება ჩემი აზრით ცუდი და ესე ზოგადად თანაცხოვრება ჩვეულებრივ როგორც ჰქონდა ჩვენ ქვეყანაში სხვა ეროვნების ქონი ადამიანებს ქართველები შემწყნარებელი არი ვართ და ყოველთვის ვეკიდებით ამ ყველაფერს შემწყნარებლურად და ჩემი აზრით ჯობია რომ იყოს ისე ვისა როგორც არის. მე მგონი არ უნდა შეიცვალოს. იმიტომ რომ აბა რა ვიცი მე, ხა სომხური ენა, სომხური ენაა ხო, ყველას თავის ენა უნდა ხო? არა, არა, არა. და მას ყველა მოითხოვს ყველა რეგიონალური ენა მას სტატუსს როგორ შეიძლება? ფიქრობ საჭიროა. რატო? იმიტომ რომ ძირითადად დასახლება მან სომხებს შეადგენს. და ხომ შეიძლება და არის მაგალითად პრეზიდენტის პროგრამები რის მიხედვითაც ისინი სწავლობენ ქართულ ენას? რა თქმა უნდა, საქართველოში უნდა ისწავლონ ქართულ ენას და ძირითადი მოსახლეობა წარმოადგენს სომხებს და მთილი საჭირო იქნება რომ პროცენტული უმრავლესობით რომელი მოსახლეობაც არის ჩემს აზრით იმათ უნდა ეწყობოდეთ ხელი სალაპარაკო ენის ხრივ რა და სასწავლებლად რა თქმა უნდა საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს ადამიანი ქართული ენა უნდა იცოდეს სავალებელია. რატომ უნდა მივანიჭოთ კაცო თუ ასე უნდათ ეს სომხური ენა იქვე არის სასომხეთი და გადაგზავნდნენ იქა ისე ენას არსებობას რომ თავის ენაზე ისწავლო არაფერი მინიჭება არ ჭირდება მაგას. იგი აზერბაიჯანელებს რო პატარა აზერბაიჯანი მოუწყოთ აქ და რაღაც კუთხე რო გამოუყოთ სადაც აზერბაიჯანულად ილაპარაკებენ. იგივე სომხებს რო გამოუყოთ პატარა კუთხე სადაც სომხურად ილაპარაკებენ. ჩინელებიც რო ჩამოვიყვანოთ და ვაცხოვროთ და იმ ჩინელებმაც რო ცხოვრონ და ჩინურად ილაპარაკონ იმ ქალაქში. მე მგონი ჩვენ ამერიკის მასშტაბების ტერიტორია არ გვაქვს. არა, მე წინამდე გიბარ ამისა, იმიტომ რომ ეს ყველა დაუშვებელია ფიქრობ. იმიტომ რომ ეს უკვე მეტნაწილად უკვე ნიშნავს იმას რომ უკვე საქმიანობა სამხურ ენაზე იქნება ყველაფერი. ფიქრობ ვარენტო ქართულია ჩვენი ენა და ალბათ ქართული უნდა იყოს პირველი და უმთავრესი. ეს საქართველოა და საქართველოში სხვა უცხო ენას რეგიონალური სტატუსი არ უნდა ჰქონდეს. საქართველოში იყოს სახელმწიფო ენა ერთი ქართული. პირველი ძირითადი მაინც ქართული უნდა იყოს, როგორც არ უნდა გადაწყვიტონ. იმიტომ რომ არ შეიძლება. იმიტომ არ შეიძლება რომ თუ არის საქართველო უნდა იყოს საქართველო ხო სწორია ყველა ეროვნებას მე პატივს ვცემ პირადად მე ყველა ეროვნებას მაგრამ ვინც ქართული არის ის არ არის საქართველოს მოქალაქე არ უნდა გახდეს არა და იმიტომ რომ ქართული არ და დაანებონ ყველაფერს თავი მე იმ სასმხეში ცხოვრობს და თუ ეგეთი ლაპარაკი მიდის აი ბონიში მარნიულში იქ მარტო ადამიანები არის ვინიცი მარტო ქართულ თათრულად აზერბაიჯანი იმან არის ქართულად თუ რა არის და როგორ არის თუ რა არის ჯავახეთში ახალ ქალაქი ან ახალ ხა რა ვიცი იცი როგორ არის აი უნდა რომ იცოდნენ იმიტომ რომ შენ ცხოვრობს აკ если хотят армяне So язык, я не знаю, тогда если им дадут, тогда все нации, которые проживают в Грузии, они тоже захотят. Это же уже по конституции неправомочно.